გამარჯობათ, ეხლა ჩვენ გასწავლით როგორ შევქმნათ YouTube-ის საიტი. ერთი წუთით. YouTube-ის საიტი. შევდივართ Gmail-ში, Gmail. Google-ში ჩავწერთ gmail google-ს ამოგვიგდებს. ერთი წუთით. აი მე გაკეთებული მაქვს, დამახსოვრებულია და ეხლა გამავრთავ. ერთი წუთით. დამელოდეთ. ოი, სად შევედი? მე გავედი. აი ესე ამოგიგდებთ. შემდეგ და თუ რუსულად გაქვთ იქნება добавить аккаунт დავაჭერთ და ესეც ამოგვიგდებს. მერე создать аккаунт და აი იქ შევავსებთ დატო. ესე მაგალითად გოჩა შემდეგ აქ აი ამას შევავსებთ მაგალითად არა, ჩემი კლასელის გვარს ჩავწერ დანელია. აქ ჩავწერთ emails. ერთი წუთით. აქ ჩავწერთ პაროლს. შემაშველა. და აი გვერდზე ამოგიგდებთ, თავიდან წითლი დაიწყება, მერე უნდა გამწვანდეს, თუ არა უნდა შეივსოს. აქ გავიმეორებთ პაროლს. აქ ჩავწერთ რომელ დღეში ხართ დაბადებული, მაგალითად 12. აქ ჩაწერთ რომელ თვეში ხართ დაბადებული ეს და აქ ჩაწერეთ რამე ან მამა თქვენის ან დედა თქვენის წელი. ერთხელ გავაკეთე და 2004-ზე არ ქნა. 1975, მოდი ვნახოთ. აქ ჩავწერთ ნომერს. აი ესე. აქ 5 5 9 9 5 წერია და კიდე ორი ხუთი უნდა დავნაწოთ. აქ ქალი ხართ თუ კაცი, რუსული თუ იცით, ჟენსკი არის ქალი და მუშკოი არის კაცი. დავაჭერთ თუ კაცი ხართ, ან რომელიც აირჩევთ და დალს დაწერთ, მერე ესე ჩამოხვალთ და პრინიმაიუს დავაჭერთ, დაველოდებით. ეხლა მესიჯი უნდა მოვიდეს წესით. ერთი წუთით მოვალ ახლავე ტელეფონს მოვიღებ. გამარჯობათ, მე ისევ დავბრუნდი. ვაი. აქ ჩავწერეთ ტელეფონზე რაც მოგვივიდა მესიჯი, ეხლა წასულიყავი ვნახე. ესე იგი 921 901 დავაჭერთ ამას. და აი ესე მოგვიგდო, ანუ გაკეთდა. და შემდეგ ამას დავაჭერთ. ამას დავაჭერთ და აი ეს აიტვირთება. მოდით ეხლა ეს გავთიშოთ, ეს შევინახოთ, აი ეს გავთიშოთ, აქ ყველაფერი შეავსეთ. აქ ყველაფერი შეავსეთ. შემდეგ ცოტა ხანი გამოვიდეთ აქედან, YouTube-ში შევიდეთ. და აქ. ჯერ კაცი უნდა იქნება და მაგას რო დააჭირთ ვიწი ეწერება და შემდეგ რო ესე რო იზავს, ისევე აი ესე ლურჯად ვიწი ეწერება. შეიძლება ეგრევე აი ესე იყოს. აი ესე იზამს ისევე, ანუ შევიდა. აი ესე თუ ამოგიგდოთ, ანუ შევიდა კაცუნა აი ესე. და ამას რომ დააჭერთ, აი ესე იქნება. ისევე ვიწის ვაჭერთ. და აი ეხლა გაითიშა. ისევე ვიწი და აი ეხლა გო ჩატანილია 76, ეხლა ჩავწერ პაროლს. და ანუ აი всё, შევქმენით. და ეხლა როგორც ჩაართოთ თქვენი ის და დადოთ ვიდეოები გასწავლით. აი გვერდზე ხედავთ YouTube რო წერია ქვევით, თუ გაქვთ რუსულზე წერია მოი კანალ. სახლის ქვევით აი კაცი ხატია აქ. დავაჭერთ მოი კანალს და აი ესე მოაგდებს და აი იმას დავაჭერთ. საზდათ კანალ. და всё გაკეთდა. შემდეგ ეხლა გასწავლით როგორ დავდოთ ვიდეოები. გამოვიდეთ აქედან. აი იმას დავაჭერთ და ბრავით ვიდეო. აი ამას. აი სანამ აი ეგ შევალთ, ჯერ უნდა ჩავთოთ YouTube-ი. YouTube-ი მაგალითად გვინდა ეხლა როგორ გითხრათ. ვიდეოს მოვძებნით, იყოს ეს წყობი არა უშავს, რაც გინდათ, ვიდეოს ჩართავთ, დასტოპეთ და აი წერტილის მარჯვნივ დაწერეთ s და enter-ს დააჭირეთ. აი ესე აიტვირთება. დაველოდოთ. და აი ეხლა სკაჩატს ამოაგდებს, დაველოდოთ. ერთი წუთით. უი, შემეშალა, არასწორად იმას ვქენი. თავიდან ჩავთოთ YouTube. მოდი ეხლა ეს Gmail-ი გავთიშოთ, აღარ გვჭირდება ჯერ. ამას დავაჭერთ. შემდეგ მაგალითად აი ეს ავირჩიოთ. აქ ჩავწეროთ s. საინტერესო ვიდეოებს ვუყურებ და ხანდახან თავისით რაღაც იმის მერე ვიდეოებს აგდებს. აი ეგ უნდა მოაგდოს წესით. ერთი და ეხლა აღარ მიგდებს რატომღაც არ ვიცი. აი იმას ამოგიგდებ და აქ ამოაგდებს თუ რუსულად გაქვთ სკაჩატ მწვანე და დავაჭერთ და აი იქ მოვარდება ოთხკუთხედად და აი მრგვალისნაირად შეივსება. აი კუთხეებში მრგვალად იზამს და დაელოდეთ და ის მრგვალი რო გაქრება ნახეთ ეკრანზე და სადაც იქნება გადმოწერილი იქ პაპკა შექმენით და ჩააგდეთ. ეხლა ეს გავთიშოთ. ეხლა გაგახსენებთ როგორ ჩავრთოთ და დაბრავით ვიდეო. ამას დავაჭერთ. აი მე უკვე შექმნილი მაქვს YouTube-ის ის და აი მე მაქვს გადმოწერილი ვიდეო, აი ვიდეოს დავაჭერთ. და აი ესე იზამს და უნდა აივსოს ლურჯად, აი ძალიან მალე ივსება, ისე რომ იცოდეთ ძალიან მალე ივსება. უკვე 95%-ზეა. აი და აქ შეგვიძლია სახელიც დავარქვათ, აი აქ. და ეხლა აი იმას დავაჭერთ. ეხლა მე აღარ მინდა დადება, ამას დავაჭერთ და დაიდება. კარგით, ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. გემშვიდობებით. კარგად. კარგად ბრძანდებოდეთ. ეს იყო ჩვენი ვიდეო. აი ჩემი დადებული ვიდეოს განაჩვენებთ. აი ესაა ჩემი ვიდეო. კარგით, ეხლა აღარ მოგაწყენთ ჩემი ვიდეოთი და ეხლა გავთიშოთ.. ესე იგი ამას ვაჭერთ.